Rusuli bazris mimart sakartvelos mtavroba pozitsias itsvlis 6 tslis cin dakhuruli savajro sivrtse khelisuflebistvis dges iseu prioritetuli gakhda. Soret rusetis bazars sasakhelebs kveqnis mtavar mimartuleba dges sakartvelos premier ministri tumtsa Nika Gilauri ramdenime tvis cin kartul biznesmenebs rusul bazarze shesvas magali riskebis gamo ar urchevda. Rusul embargoze gaumshaobuli immuniteti kartuli ekonomikistvis sakmarisi agara khelisuflebam faktobrivad aghiar rom sva kveqnebtan ertad rusetis bazarits sjirdeba. Kartul მეწარმეებს პრემიერ ministri Gilauri კონკრეტულ მინიშნებას აძლევს. Ექსპორტზე ორიენტირებულმა ბიზნესმა მოკლევადიან პერსპექტივაში რუსული ემბარგოს გარღვევა და ბაზარზე დამკვიდრება უნდა შესვლოს. სააგენტო პირველი წერს, რომ ნიკა გილაურმა უახლოესი 4-5 წლის განმავლობაში რუსული ბაზრის გახსნა საქართველოს მთავარ ეკონომიკურ მიმართულებებს შორის ერთ-ერთ ძირითად ამოცანად დაასახელა. Კონკრეტული მექანიზმები თუ რა გზით შეძლებს ქართული ნაწარმი რუსულ დახლებზე შეღწევას პრემიერ ministri არ დაუსახელებია. მისი კაბინეტის წევრის ადრინდელი განცხადების მიხედვით შესაძლოა ეს მექანიზმები არც კი არსებობდეს. Თუ რუსეთს არ უნდა რომ ასეთი კარგი პროდუქცია ქონდეთ თავიანთ ბაზარზე, ეს მათი პრობლემაა. ჩვენ მოხარული ვიქნებით, რომ თითოეული ბიზნესმენის დაწარმოები პროდუქცია შევიდეს მსოფლიოს ყველა ბაზარზე. ჯერ კიდევ ერთი თვის წინ რუსული სავაჭრო სივრცე მთავრობისთვის პრიორიტეტი არის. პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კი იხსენებს, რომ ხელისუფლების მაშინდელ ეკონომიკურ აქცენტებს სხვა მიზეზები ჰქონდა. უკარანარევი ტონით სააკაშვილმა ჩაატარა არაერთი თათბირი და თქვა, რომ ხო არ გაბედა ვინმემ და მართლა ხო არ გააქვს რუსეთში პროდუქცია. ეხლა როცა სააკაშვილი რაღაცას ლაპარაკობს თან იმ ტონოლობაში, როგორც მას ჩვევია, ჩვენ ყველანი კარგად ხვდებით, რომ ეს მარტო რჩევა არ არის. შიდა და საგარეო რისკების გათვალისწინებით ქართველი მეწარმეების უმრავლესობა რუსული ბაზრის ათვისებას ისევ ვერ ბედავს. მეტნაკლები წარმატებით ბიზნესი დღეს მხოლოდ დასავლურ და აზიურ ქვეყნებში დამკვიდრებას ცდილობს. მუშაობ ძირითადად ევროპულ ბაზრებზე, გვინდა ფეხი მოვიმაგროთ იქ და ჩვენი გაყიდვები გაიზარდოს და ამიტომაც ამ ეტაპზე აქცენტები არის გადატანილი უფრო ევროპული ბაზრების ათვისებაზე. ტრადიციულად ქართული ღვინო და ქართული კონიაკი მუდამ იყო მოთხოვნადი რუსეთის ბაზარზე და დაალაგებულ ვითარებაში და ასე ვთქვათ დაბალი რისკის შემცველ პირობებში რა თქმა უნდა მივიღებთ მონაწილეობას. თავრობის ეკონომიკური ხედვის მკვეთრი ტრანსფორმირების მიზეზებს ექსპერტები ჯერ ვერ ხსნიან. რეალური ფაქტორების გათვალისწინებით ეკონომისტები ამტკიცებენ, რომ ქართულ პროდუქტს რუსეთში ძველი პოზიციების აღდგენა გაუჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ არის გარკვეული სამარკვლინოები, რომელთაც აქვთ რუსეთში ცნობადობა, მათ დამატებით დასჭირდებათ გარკვეული აგრესიული მარკეტინგული პოლიტიკის ჩატარება, რომ რეკლამის თვალსაზრისით ის მიმზიდველი გახადონ ქართული რუინოები რუსი მოფარებლით. ქართულ-რუსული სავაჭრო ურთიერთობების შესაძლო აღდგენის შემდეგაც ლადო პაპავა ვარაუდობს, რომ დაბალგანვითარებული სამრეწველო სექტორი რუს მომხმარებელს მხოლოდ ტრადიციულ პროდუქტს შესთავაზებს.